მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, თქვენ და მე. Და თქვენთვის გაიშლება ტარო ზელანდი ასეთ თემაზე. Რა კურს გადიხართ ეხლა? Რა გზას გადიხართ? Რა უნდა შეცვალოთ თქვენ ცხოვრებაში და სად მიიყვანთ ეს გზა? Ნახოთ. Რა გზას გადიხართ? Ნახოთ. Აუცილებლად არის საჭირო სცენარის შეცვლა. Თქვენ რა გზაზე და წიმყოფებით. Რაღაც რაღაცების შეცვლა აუცილებელია, იმიტომ რომ ცოტა არის პრობლემები ამ გზაზე, რომელიც გაფიქრებთ, რომ აი როდემდე უნდა ვიყო აი ამ პრობლემებში. მიდიხართ რაღაცა პრობლემა ჩანს, მიდიხართ რაღაცა პრობლემა ჩანს. Ამიტომ საჭიროა, რომ რაღაცა შეცვალოთ, იცით, რაღაცა აი კურსის შეცვალოთ თქვენ ცხოვრებაში. Და რა გელოდებათ? Რა გელოდებათ? Შვებით ამოსუნთქვა, შვებით უნდა ამოისუნთქოთ წესით აი ამ კურსის შეცვლის შედეგად. Ნახეთ, ღვთისმფარველობა, მფარველი ანგელოზი, რომელიც თქვენ ყოველნაბისად მფარველობთ და მოდის ღვთისმადლი. ღვთისმადლი. Ეს ღვთისმადლი ეხება თქვენს პირად საკითხებს, პირველ რიგში. Თქვენს პირად საკითხებს და ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ურთიერთობას. Მფარველი ანგელოზები თქვენ მხარეს არიან. Თუ რა თქმა უნდა ახლა ქალბატონი მიყურებთ თქვენ. ქალბატონებო, თქვენს მხარეს არიან მფარველი ანგელოზები. Რაც შეეხება თქვენს პარტნიორს, ის გთავაზობთ თავის გულს, თავის სულს. Შეიძლება დღეს, შეიძლება ხვალ მოვიდეს საჩუქრით, გაღიმებული, შემრიგებლური. ნაბიჯებით, მისი ნაბიჯები ჩანს ძალიან ისეთი მშვიდობიანი, ძალიან ბედნიერი, მას უნდა ამ ურთიერთობაში დაბრუნება, მას უნდა ამ ურთიერთობაში დარჩენა, თქვენ მისთვის ძვირფასი ხართ. ვნახოთ, ზოგადად საერთოდ ამ გზას რა მოაქვს თქვენთვის. ეს არის როგორი გზა, იცით, პრობლემები და პრობლემების დამხობის კი არა და დამარცხების გზა. Გზა და გზა გვხვდებათ პრობლემები, მაგრამ შვენივრად კარგად ახერხებთ აი ამ პრობლემების მოშორებას თავიდან. მაგრამ ერთი დიდი პრობლემა, რომელსაც ალბათ თქვენ თვითონ მარტო ვერ შეძლებთ. Თქვენს ინტუიციას უნდა შეეკითხოთ, ვინ არის თქვენს გვერდით ყველაზე ისეთი ახლობელი ადამიანი, ვისაც გული შესტკივა თქვენზე და ვის რჩევა დარიგებასაც არ ითვალისწინებთ. Აი მისი დახმარებით, სავარაუდოდ მისი დახმარებით თქვენ შეძლებთ აი ამ უმსხვილესი პრობლემის დამარცხებას. ნახოთ ახალი გზა, ახალი ვარიანტი რას მოგიტანთ. Ახალი ვარიანტი. Აი აქ ჩანს ესეთი პოლარიზება, რაღაცა ისეთი თქვენ ეტყობა გახასიათებ და ესეთი რაღაცა შედარებების გაკეთება ცხოვრებაში. Აი ის რომ ესია, მეც ესე მინდა ვიყო. Რაც არის ძალიან ცდარი ნაბიჯი, მინდა გითხრათ, რადგანაც ყველა უნდა ვიყოთ ის, ვინც ვართ. Თუ თქვათ, დავინახავთ, რომ ვიღაცა არის კარგი რაღაცა საქმეში, ხო, ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ გავხდეთ კარგები, უფრო კარგები, მაგრამ არა იმნაირი, როგორიც ის არის, ხო? Ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენ თვითონ გამვითარდეთ აი მიმართულებით, იმ სცენარით, რაც გვარგუნა ჩვენმა ბედმა, ასე ვთქვათ. Შემდეგ ვნახოთ, რას მოგიტანთ თქვენ ეს სცენარი, ეს ვარიანტი. ეს არის თქვენ ხართ უნიკალური სული. Არა მარტო თქვენ, საერთოდ ჩვენ ყველანი, ჩვენ ვართ უნიკალური სულები. ჩვენს ხელშია ამ სულს როგორ განვავითარებთ, რა მიმართულებით, რა მიმართულებას მივცემთ ჩვენ ამ სულს. თქვენს ხელშია თქვენი სული, თქვენს ხელშია თქვენი ცხოვრება. აქ ჩანს ხუთიანი. ცოტა ურთიერთ გამომრიცხავი რაღაც პირობებია თქვენ ცხოვრებაში, რომელიც გიშლით ხელს, რომ განვითარდეს თქვენი სული მენტალურად. ვიღაცეები, რაღაცეები, სიტუაცია,
და ეს სიტუაცია მოაქვს ადამიანს თქვენთვის. Თუმცა თქვენ არ შეუძლიათ თქვენი კურსი, თქვენი გზა, რომელსაც ძალიან მტკიცეთ, ძალიან მტკიცეთ გაქვთ ამორჩეული და მიდიხართ აი ამ თქვენს გზაზე. Ეს არის სიყვარულის გზა. Vinaidan ak charbobs aia markanze meti mtsvane feri. Mtsvani aris gulis energetikuli arkhis feri. Tumtsa ak khels gishlit rogorc aghnishne ai es ragatsa iseti dabinduli zalyan arasupta ferebi ragatsa gadadis tsarsulshi da tken zalyan kargi rom mains dasakhuli gak tkeni mizani zalyan iseti nebisqopiani adamiani khart zalyan zlieri pirovneba khart და ვნახოთ რას მოგიტანთ. Რას მოგიტანთ ეს თქვენი მომავალი. Რწმენა, კიდე რწმენა, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ ღვთისა, სამყაროს მიმართ, უზენაესი ძალების. აი ეს რწმენა გადაგარჩენთ თქვენ. Აწერია კიდევაც რწმენა. ნახეთ? რუსულად ოღონდ. Და სამყაროც არაყოვნებს, გადმოდის თქვენზე მადლი ღვთისა. Da, გელოდება თქვენ რაღაც დიდი საინტერესო გზა, დიდი საინტერესო ბედნიერება, ასე ვთქვათ, რაღაცა საინტერესო ასპექტი თქვენ ცხოვრებაში. Რაღაცა პერიოდი, ახალი ციკლი. Ნახოთ რა სახის იქნება აი ეს ახალი ბედნიერება. Ნახეთ, წარმატების ტალღა, რომელიც მოდის თქვენ ცხოვრებაში. Წარმატების ტალღა, რომელიც იქნება აი ერთგვარი საჩუქარიც სამყაროდან და ამავე დროს ბადეც. ბადეც, როგორ იცით, განსაცდელი კი არა და გამოცდა, გამოცდა იქნება ეს. დიდ წარმატებასთან ერთად მოდის დიდი გამოცდა სამყაროს მერი გაკვეთილი, როგორ ჩააბარებს აბა ეს პიროვნება, აი ამ ძალიან კარგ, ძალიან დიდ ბედნიერებას, დიდ წარმატებას, როგორ შეხედავს, როგორ გამოიყენებს ეს პიროვნება, აი ამ წარმატებას. Არის მართლაც დიდი ტალღა. Ცოტა თავბრუდამხვევიც, ცოტა მოულოდნელიც. Ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, როგორ გამოიყენებთ, რა მიმართულებით წარმართავთ აი ამ თქვენს ბედნიერებას. Ეხლა შეიძლება გულში ფიქრობდეთ თქვენ, მოვიდეს ბედნიერება და მე ვიცი როგორ წავმართავ. Კი ბატონ, მაგაშია ზუსტად საქმე. Თქვენ რომ გონიათ რომ იცით, შეიძლება სამყაროსთვის ეს სულაც არ იყოს მისაღები, აი ეს თქვენი ვარიანტი, ეს თქვენი გზა. Ამიტომ ეს ბედნიერება რომელიც ალღაც თქვენკენ მოდის, აი ცუნამის სახით, ძალიან ძალიან მალე, შეიძლება დღესვე, შეიძლება ხვალვე. თქვენ უნდა დაფიქრდეთ ამაზე, ასჯერ უნდა გათვალოთ და ერთხელ უნდა გაჯრათ, ხო? ერთხელ გადადგით ნაბიჯი და ძალიან ჭკვიანური ნაბიჯი. თქვენზეა დამოკიდებული, როგორ იმუშავებს აი ეს დიდი ტალღა ბედნიერების თქვენთან მიმართებაში. Და ვნახოთ ახლა, მე მინდა გავსვა ესეთი შეკითხვა, როგორ ნაბიჯს აირჩევთ თქვენ აი ამ ბედნიერების ძალიან წარმატებულად მისაღებად და ასე ვთქვათ, რომ აი მიიღოთ აღძნე, შეითვისოთ აი ეს ბედნიერება, რა ნაბიჯს აირჩევთ, როგორ კურს აირჩევთ, ვნახოთ აბა. ნახეთ, აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ჩვენ ვართ ღვთისშვილები. Ღვთისშვილები ღმერთმა ჩვენ გაგვაჩინა თავის სახად, თავის მსგავსად. ჩვენშია ღმერთი. ჩვენშია ის პატარა სამყარო აი ამ დიდ სამყაროში. Და ამიტომ თუ ვთქვათ რამე გსურს, ხო? ჩვენ ღმერთს რომ ვევედრებით, ღმერთო, იყოს ასე. ხო? ღმერთისთვის არაფერი არ არის შეუსრულებელი. ასე ვთქვათ, მიუწვდომელი. Შეუძლია ყველაფრის გაკეთება, ხო, ყველაფრის აბსოლუტურად მას შექმნა სრულად სამყარო ჩვენც მათ შორის. Და წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ვართ პატარა მიკროღმერთები. Ჩვენ შეგვიძლია რომ ნებისმიერი საკითხი შევასრულოთ ჩვენ თვითონ ჩვენი ნებით. Ანუ ვუთხრათ ჩვენ თავს, დავაპროგრამოთ ჩვენი თავი, რომ აი ესე მინდა იყოს. დავისახოთ მიზნად ვიზუალიზაციის პრინციპით. Მე თქვენ არაერთხელ გასავლეთ ეს ვიზუალიზაციის პრინციპით, რომ მინდა ესე იყოს და იარეთ ამ კურსით და შესრულდება თქვენ მიაღწევთ აი ამას. დაბრკოლებები გზაზე, რომელმაც შეიძლება შეგეშალოთ ხელი. აბა ვნახოთ.
მიღებით ცხოვრების დინებას, იქნება რა თქმა უნდა დაბრკოლებებიც. იქნება დაბრკოლებებიც, მაგრამ ნებისმიერ დაბრკოლებას აუარეთ გვერდი. Ნებისმიერი დაბრკოლება ეს იქნება ენერგეტიკული ქანქარა, რომელიც ეცდება თქვენს კურსიდან გადახვევას. Იმისათვის რომ თქვენ დასახულ მიზანს რაც შეიძლება გვიან მიაღწიოთ, ან საერთოდ არ მიაღწიოთ, გესმით? Თქვენ ხართ თქვენი თავის უფალით, თქვენ ხართ თქვენი თავის ღმერთით, თქვენ ხართ თქვენი თავის აი შემომქმედით, თქვენი ცხოვრების რეჟისორი, ოპერატორი, სცენარისტი თუ გინდათ. Უბრალოდ გაითვალისწინეთ აი ეს რჩევები ტარო ზელანდიისგან. Იარეთ თქვენი კურსით. Ნუ იქნებით ენერგეტიკული ქანქარების მსხვერპლი. Ნუ წამოეგებით მათ ანკესზე. Ნუ დააბრკოლებთ აი ამ გზას თქვენი მიზნისაკენ. Და ვნახოთ, აი ამ რჩევების საფუძველზე, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენს ჩანაფიქრს. Აქ ჩანს ესეთი არკანი, რაღაცომღაც გაქვთ დაკვებად თან რაღაც წარსულის მოგონებები, დაკვებად თან რაღაც ისეთი დაბინძურებული აზრები, მძიმე აზრები. Აი ეს უნდა მოიშოროთ თავიდან. Პირველი დამაბრკოლებელი რაც არის, ეს არის თქვენი ფსიქიკური დიარეა, ასე ვთქვათ. Როცა საჭმელს ჭამთ არასრულფასოვანს, მაგალითად, აი ძალიან ბევრ საჭმელს რომ ავურებთ ერთად, ხო? Შეიძლება კუჭის გადატვირთვა გამოიწვიოს, შეიძლება უკაცრავად, მაგრამ კუჭის აშლილობა გამოიწვიოს ფაღარათი, ასე ვთქვათ. Და სანამ არ გაიწმინდება კუჭნაწლავი, მანამდე ვერ ამოვისუნთქავს სულში, ხო? ესა ვერ ამოვისუნთქავთ. ასეა აი ეს დაბინძურებული ფიქრებიც, რომლებიც თქვენ გაწუხებთ. Სანამ თქვენ არ განთავისუფლდებით, ეს არის ფსიქიური დიარეა, ასე ვთქვათ, ფსიქიკური. Სანამ თქვენ არ გაინთავისუფლებთ თქვენს აზროვნებას აი ამ რაღაცა უარყოფითი ნეგატიური აზრებისგან, შეიძლება ითქვას, რომ აი ეს იქნება უზარმაზარი დაბრკოლება აი ამ გზაზე. Უზარმაზარი დაბრკოლება. გაითვალისწინეთ, ან ფსიქოლოგთან მიდით და მას კითხეთ, თუ როგორ უნდა მოხდეს ეს, თუმცა გეუბნებით თავარ იარაღს, გაწვდით, როგორც უნდა მოიქცეთ. Ამ ყველაფრის გათვალისწინებით ვნახოთ პერსპექტივა, რომ თქვენ მიაღწევთ თქვენ ჩანაფიქრს. Გაქვთ კიდევ ერთი უარყოფითი თვისება. თვითკმარი. Ара, პრინციპში ეს უარყოფითი არც არის, ეს არის პირიქით ძალიან კარგი თვითკმარი. Ვისთვის რამდენია საკმარისი და ვისთვის რამდენი? Აი თქვენ, თქვენ მაგალითად, თქვენ ჩანხართ ადამიანი, რომლისთვისაც ბედნიერება შეიძლება ძალიან მალე დადგეს, იმიტომ რომ აი ეს იმ დოზის ბედნიერება იქნება მისთვის საკმარისი. გესმით? ზოგისთვის ძალიან დიდი ბედნიერება საკმარისი, ზოგისთვის კიდევ მცირე. Აი თქვენ ხართ ესეთი თვითკმარი ადამიანი. ძალიან კარგია ეს. თქვენთვის მცირე ბედნიერება საკმარისია. ვინაიდან თქვენ მენტალური განვითარების მაღალ დონეზე იმყოფებით, სულიერი განვითარების მაღალ დონეზე იმყოფებით. რაც უფრო დაბალ დონეზე ადამიანი სულიერი განვითარების, მისთვის უფრო მეტია საჭირო, მეტი ხორციელი სიამონობა, მეტი ფინანსური, მატერიალური სიამონობა, მაგრამ თქვენ ვინაიდან უკვე განვითარებული სული ხართ, თქვენ შეგიძლიათ რომ ძალიან მალე მიაღწიოთ აი ამ ბედნიერებას, რომელიც ჩანს აქ ბედნიერების ტალღა, რომელიც მოდის, კი ბატონო, ბედნიერების ტალღა. აგრეთვე თქვენს ხელშია თქვენი ბედნიერება, ასე ვთქვათ, ღვთის სახათ შექმნილი ადამიანის ხელშია მისი ბედნიერება. ჩაიფიქრეთ ვიზუალიზაციის პრინციპით თქვენი მიზანი და იმოძრავეთ აი ამ მიმართულებით. აქაც ჩანს აი ეს, რომ თქვენი მიმართულებით თქვენი კურსი დაიცავით და ღვთის მადლი და რწმენა. რწმენა, რომელიც გადაგარჩენთ აი ამ გზაზე. შეგიძლიათ ძირითადად აი ახლა ამოვარჩევ როგორც პროგრამა ისე. აი ესეთნაირად გავაკეთოთ. აი ეს სამი არკანი პროგრამა ერთგვარი თქვენთვის, აი ეს ტალღა, რომელიც მოქრის თქვენ ცხოვრებაში და შეიძლება ნებისმიერ დროს შემოარღვიოს კარები, ასე ვთქვათ, თქვენს ცხოვრებაში და შემოვიდეს ეს ბედნიერება, რომელიც ერთგვარად იქნება დამბნევიც, თავრდამხვევიც და აი აქ უნდა შეიკავოთ თქვენი თავი და გაწონასწორდეთ. და ეს გაწონასწორება ჩანს აქაც.
da daiqenet gverdit vigats pirovneba tkven tskhovrebashi ketilis msurveli romets gagazlierebt ai am ძალიან ისეთ რთულ პერიოდში. Კარგად რთულ, გესმით, კარგად გამიგეთ, აი კარგი რთული პერიოდია. წარმატების მომტანი, მაგრამ ამავე დროს ერთგვარად რთულიც, იმიტომ რომ თქვენ ამისი გადახარშვა ცოტა არ იყოს, გაგიჭირდებათ. Მაგრამ აქ თქვენ დაგეხმარება თქვენი თვითკმარი ბუნება. Სად იყო ეს? Დამე კარგა. Თვითკმარი ბუნება სად არის? Აი თვითკმარი ბუნება და მე მაძლევს იმეც, აი ეს არკანი რომ თქვენ გაზონას წორდებით. Აი ესეთი იყო ტარო ზელანდის ინფორმაცია თქვენთვის. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, რომ მადლიერების გამოხატვის საშუალება გაქვთ ტაროს მიმართ. Taroșii sări au ținut pe listă cu imaginea, logoți informații scâmpe pe listă. Ce întuiți să atacăm de logoți? Să motivațiot, rom aiese usas ei tot cu întuiți ovaltri urat. Au șalva videos aiese tim. Să jerocaș le pivat armo da. Taroș arhistui sări au ținut pe listă. Misiț armate pe listă. Da misi popularizării istvis. Atacăm unde cu întâi irtat. Ovelit cuveni. Gamuțera aris, ce mtvi cale mișnulovani, dar aros arhis, armate bisui cale mișnulovani. Didi madloba quelas, vinț mi uret, vinț mismine, didi madloba quelas, vinț echlaizers, aros arhs, vinț mismine, vinț mi uret. Rače je hebat aros gardis gașlis, survel tatis, dat kmon dat omoge survel bat, ce mtan, personal urat aros gașla, damirike, dami mesiget, taut quattro sati, dat kmon tuis gavșalut aro. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ ამ მესიჯით, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. დიდი მადლობა რომ მისმინეთ, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. Da, წარმატებული და ბედნიერების მომტანი მომავალი ქონოდეთ. Მომავალს შეხვედრამდე. Და ღვთისმფარველობა არ მოკლებოდეთ აი ამ გზაზე. Მომავალს შეხვედრამდე.